დაბრუნდით ეთერში გადაცემის მომდევნო ბლოკით. ფიქრობ, საინტერესო თემაზე მოგვიწევს საუბარი გაცემის. საჩვენის უბარი გახლავთ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქაბატონი ხათუნესახაშვილი. მადლობა მობრძანებისთვის, სასარგებლო შემთხვევით მოგილოცავთ შობას ახალ წელს. თქვენ ამ წელს პირველად ხართ ჩვენთან სტუდიაში, თუმცა ბანანკი ჩვენ მეგობრობთ და ძალიან ხშირად გვისაუბრია ძალიან ბევრ საინტერესო საკითხზე. საღამოს თქვით, რომ რაღაც კლასიკური ზამთრის ფორმა არ გვაქვს, იმიტომ რომ თბილი დღეებია, დღეს განსაკუთრებით მზიანი დღე გვაქვს, მაგრამ ბოლო დღეები დაემთხოს ფოთაშერის ესენ მზიანი დღე, იმიტომ რომ მანამდე წელი გაიწია. გრიპის კუთხით ქავთან ხათუნე ჩვენს ქვეყანაში, რამდენად არის საგანგაშო მდგომარეობა თუ არ? Ну, грипის სეზონია, ახლა ესეც ჩვეულებრივი სტანდარტული სეზონი და ჯერჯერობით грипის ვირუსის აქტივობა სრულად ეტევა სეზონური მიმდინარეობის თავისებურებებში, თუმცა ალბათ ჩვენ მომაყურებლებმაც თქვენთან მრავალგზის შეხვედრების შემდეგ უკვე კარგად იცის, რომ ევროპის რეგიონისთვის грипის სეზონად ისაზღვრება საკმაოდ დიდი მონაკვეთი დროს, ეს არის ხოლმე მე-40 კვირა კალენდარული წლის და მე-20 კვირამდე ითვლება, რომ რაღაც პერიოდში იფეთქებს გრიპის ვირუსი და ავადობა იქნება გრიპის გამო მაღალი, მე რა ისე დაიწევს. ზუსტი ორიენტირება რომელი იქნება და ეს აფეთქების პერიოდი როგორც წესი გრძელდება ხოლმე 5 ან 8 კვირა. ზუსტი განსაზღვრა ცოტა ნელია და ვერავინ ასე ზუსტად ვერ იტყვის როდის. ქონია შემთხვევები საქართველოს ამ უახლოეს ისტორიაში, როდესაც ეს პროცესი დაწყებულა დეკემბრის ბოლოს, იანვრის დასაწყისში. ბოლო ორი წლის მონაცემებით აი დაახლოებით ამ პერიოდისთვის, ანუ იანვრის სადღაც მე-4 კვირიდან ან თებერვლის პირველი კვირიდან ქონია შემთხვევები, რომ დაწყებულა გრიპის ვირუსის აქტივობა. Грипის ვირუსები, რაც გვაფიქრებინებს იმას, რომ წინა კვირის მონაცემებიც ხატყობს, რომ ცირედად ავადობა ზოგადად მოიმატა. გარკვეული წილი ამ ავადობაში გრიპის მაგვარი სიმპტომებით მიმდინარე ავადობაში უკავია გრიპის ვირუსს, ანუ გრიპის ვირუსი ჩანს და ჩვენ სინამდვილეში ეს არის AH1, ჯერჯერობით საქართველოში სხვა ტიპის ვირუსი წელს ჯერ არ დაფიქსირებულა. მოსალოდნელია, რომ მომავალი კვირების მანძილზე ეს უფრო გააქტიურდება, მიაღწევს აი პიკურ მდგომარეობას, შემდგომ შემცირდება და რა განსხვავება ქაბატონ ხათუნა გაციებასა და გრიპის ვირუსს შორის? აი რა სიმპტომები ახასიათებს თითოეულს? შეიძლება თუ თქვენ ხომ რომ გრიპი მაქვს როგორც რაღაცა ისეთი ხო, ანუ ადამიანმა იშვიათად იცის, რომ ზუსტად რითი არის გამოწეული მისი დაავადება. სინამდვილეში დადგენილია ასე, რომ 200-ზე მეტი სახეობის სხვადასხვა ვირუსი იწევს ეგრეთ წოდებულ გრიპის მაგვარ დაავადებას, რასაც უბრალოდ ადამიანები ვეძახით ხოლმე ამ გრიპს და სინამდვილეში არასწორია. გრიპს რეალურად მხოლოდ 3 ტიპის ვირუსი იწვევს. დანარჩენი ყველა იწვევს გრიპის მაგვარ დაავადებას, თუმცა ადამიანისათვის თვით შეგრძნების თვალსაზრისით ზოგიერთი ვირუსი და გრიპით გამოწვეული სიმპტომატიკის ერთმანეთისგან გარჩევა არც საჭირო, არც მნიშვნელოვანია და არც გადამწყვეტია, იმიტომ თვით შეგრძნება ხშირად არის საკმაოდ შემაწუხებელი გრიპის მაგვარი და მისთვის ერთი და იგივე. ჩვეულებრივ გრიპი კლინიკურად ასე ვთქვათ, იმით განსხვავდება ბანალური გაციება ესეც ესეთი პირობითი სახელია და სინამდვილეში იმის უკანაც რაღაც გამომწვევით გას ხოლმე. განირჩევა იმით, რომ გრიპი როგორც წესი იწყება უცაბედად, ძლიერი ინტოქსიკაციით, მაღალი ტემპერატურის ფონზე, თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი, სახსრების ტკივილი, ახლავს ხველა და ან ყელის ტკივილი. სურდო, რომელსაც ხშირად ასევე მიაწერენ ხოლმე გრიპს, რეალურად გრიპის ვირუსი სურდოს არ იწვევს და იშვიათად ახასიათებს ეს გაჭედვის შეგრძნება ცხვირში, მაგრამ არ არის ეს აქტიურად გამოხატული ცემინება, რინორეა და ასე შემდეგ. შეიძლება ცოტა მოგვიანებით ეტაპზე, ანუ სადღაც დაავადების მე-4 დღიდან დაერთოს ხოლმე გრიპს. როგორც გითხარ, დაიწყება ასე ეს გრიპი მაღალი ტემპერატურით და ძალიან შემოწუხებელი სიმპტომებით და სპეციფიური მკურნალობას როგორც წესი შემთხვევათა უმეტესი რაოდენობა არ საჭირო და საჭირო არის ესეთი შემანარჩუნებელი თერაპია, რაც გულისხმობს მაღალი ტემპერატურის დროს სითხის დამწევები, ბევრი სითხის მიღება დეზინტოქსიკაციის მიზნით,
Da, ceala prevă rogorc, esi meșui de dres, roligam, ce înseamnă batgeba, holme, ramdin, pe cahangsle boli, reabilitații perioade, acus holme, grips, nu ai, twitche, grzne, bauce, bara, batgeba, rovi, grzne, tavi, se vei, ce înseamnă rogorc, cu gripis. Tatăl meu de conda, magram nu ala perzalem și dobiene ceaiul. Și și acient hoiop și gripi vera gobaria, mașim gomarov, sunt gripi tuldeba, antavidan veit, eba zalian zime pormevit. Da, im de nadim zime rosaci, roa, mi se cartule, bepsuga, rosaci, roa, adamianis hospitalizați, am salat mopășimot, se vede o cu specifiuri, tahmare, bisahmo, ce na adamianis. Samțu harod, gripi ars, da, adeba romelic, handa. Simptomatică. Ai să arăți rinovirusul, bipara, gripis virusul, bi respiratorul, sincitialul virusul, bi da, asta e ce am spus. Asta e ce am spus. Martulat, n-am dulat arac, nu știu, vom tavaria iserom. Obralat, macioris, am virus, tati, asta e ce am în atoș, are virusul, bi, vom lăpsat zogirti adamiani, gadait, azale am zimit. An mat tu șeit, le baset cu at imunitatea scutului. Net aluri, șemtrovatski, gamoidzios. Acaris organismis, schodes, schodes, pism zaoba, standak, afșire, bule, esakit, hebit, gebar, ogorca, cronicul, daava, de bebis, kona, madam, misi, fizic, uri, status, imam, gomare, obașiroica, caava, tchdeba, tchad, gripis, virusi, cnobilia, rom, ticap, tchad, da, risk șeit, sau sursule, bistuis, da. Atam, de bietu, alaik, nimam, azet, kava. Tratkma unda gadam debia gripi aris cvetovani infekcija, ase kve rac nișnau si imas ro gripis virusebi gadasarevat kurcinoben tavs cvetši, es cvetebic armo ikpneva mašin doicaz dava debuli adamiani laparagops, ahoeleps, da, ceminebs, angripis an sva virusebi. Da, am cvetši șeconil sahit, gamoit orcineba garemoši virusebi. Ase cambaba holmarat gripis Adăcemi este o meore adamiani da, deci odată sași și manzeli are ertimetri, da, am asta au și axnac, fizicuri, în toată sa zresitro, ne vismieri, tu ești ertimetri, s-a dat diap, azi și ești ardale cu asta, ho, simți, mi-a zis, alu, suntem cu odată, gamoile, că a bolă, bolă, da, iată, că mă hodri lui cu asta, ești cu nagle, brisk, zar, mă adgesim, tu ara mereu cu ești, ca să-i cașrobas, da, e cașrobis, șemtgom, da, acrolebis, șemtgom, cu asta, virusul, nagle, psapt, ca să-i mă adgesim, Socialia mașin să nu-i mai svel care moșie, să nu-i mai cvetșie. Magalina, ce are smeore? Ram, rom, cvetebi, da, ești micro cvetebi, aseti, lapara, kisas, anahuelisas, kamuile, keba, holme, acti, urad, muhmare, bace, da, pirebze, tu cati, kive, magida, computeris, klaviatura, da, aseti, ne krome, sa ce izleba, še, hosara, eti, adamian, da, zore, da, ești, ar scada, ce mi smeore, xarom, el, ca se vede, zaliani, acti, urda, intensiuri, rodsac, Jamtele Adamian Sheheba, ca și pirobita, subta helita, ia matge, se stueti, și șemtele, mi-a mis faza, dar smereț, sakmarisia, moisu, se scheli, toaze, scurze, birze, an lord, o an garsepta, an ahlosre, și se zlebele, muhtes, mi se inficireba. Amitom, aies meorex, șetspoet, au, ca și se zlebele, aris, birad higienis, dați uitanim, ce vizgava mușa, bitrom, maximal urat veți adot, ar și eu hot lord Ovan Garseps, mașini rândsăți, mușaup, dar... Minte, că o hot, o nebiste mă să-ți auto, minte, o bășup și talen actualul, e ca o hot, n-a bolu period și este, bai, minte, omrom, talen pe adamien, să-mi pierdă tot ca vikerom, s-a cartolul și bășta infecție, bizgar, că o nățos, tradițiul advat, o nebsuț, o debând, cu este ori, bzan de obite, am și reagat să sau are legământ cu amitski aris, pčeni inetau pe bistuis, maciori sigur scrabă, gergerobit, ciutravelat. Gergerobit, imidrom, domrom, ciutravelat, realurat, resuque, socrios,
Ara arsebobs, rogor ar arsebobs, chto qvela sakmaud gavtselebul daavadeba amtel sokleoshi, magram uqo gaxda vaktsinit martvadi. Sakartveloshits chto qvela satsina agmdeko vaktsina aris, ase tvkat, registrirebuli preparati, romelts shemodis da shesadzlebeli nu komertsiul kselshi aitsras adamiani da chto qvela ar daemartos, an nu zalyan ishviat shemtkhovashi sheileba daemartos. Rogor tsesi chto qvelas chventan sakartveloshi bavshta umetesi natsili gadaitans bavshta საქში ხოლმე და მე ცხოვრებაში მეორე და მესამეთ ამ დაავადებით დაავადების ალბათობა არის მინიმალური. Ან თითქმის არა. Ანუ ძალიან რთულად გასატენია როგორც ვთქვი უფრო სასაქში. Არა, არა, კი, უფრო სასაქში. ამიტომ საქართველოს უბრალოდ ინარჩუნებს ჯერ აი წონასწორობას, როდესაც ბავშვთა ასაკში გადააქვთ ძირითადად ეს დაავადება ხოლმე. Არც ბავშვთა ასაკში არ არის მაინც და მაინც იოლი დაავადება, საკმაოდ ესეთი კარგად გამოხატული ინტოქსიკაციით მიმდინარეობს. შემთხვევათა გარკვეული ნაწილი, რა თქმა უნდა, მსუბუქად მინდის და ძალიან მშვიდობიანად გადაიტან ნაწილი შედარებით სიმპტომები. სიმპტომები ესეც არის მაღალი ცხელების ფონზე ჩდება გამონაყარი და ეს გამონაყარი არის სპეციფიური და როგორც წესი ადვილად შეიცნობენ ხოლმე მშობლები ან ოჯახის წევრებიც კი თუ ოდეს მეუნახიათ ჩუტყავილი ექიმებისთვის რა თქმა უნდა ეს იოლი შესაცნობი დაავადება გამონაყარი იწყება უმთავრესად სახისა და თმიანი ნაწილებიდან და ვრცელდება მთელ სხეულზე მთელ ტანზე შეიძლება გამოაყაროს შესაძლებელია იყოს ერთეულოვანი გამონაყარი და შესაძლებელია უფრო ინტენსიურიც, ანუ ძალიან ინტენსიური გამონაყარი გამოიხატოს სხეულზე. ეს გამონაყარი ძალიან ჩქარა შიგნით იჩენს, ასე ვთქვათ, პატარა სითხეებს. მე ეს გასკდება და ზევიდან გაიკეთებს ფუფხს. Da, nu cu pufris, nu moțilebi și unde găsari, nu cu agența la boli, adamian. Da, am găsit și a ეს ქავილი არის ორი ძალიან შემაწუხებელი ხოლმე და მით უმეტეს ეს რაც უფრო ინტენსიურია გამოყრა, მით უფრო ინტენსიურია ქავილი შეგრძნება და მით უფრო ინტენსიურია შემაწუხებელი სიმპტომი და მოიცავს მეორე საშიშროებას, რომ აი ამ ქავილის დროს შესაძლებელია ეს წვრილი გამონაყარი შევიტანოთ რაიმე სხვა ბაქტერიული ინფექცია, რამაც შეიძლება დაჩირქება გამოიწვიოს ადგილობრივად ან რაიმე სხვა ტიპის გართულება, რაც მერე შეიძლება ნაციბურის სახე ჩამოყალიბდეს და ასე ვთქვათ არასასიამოვნო შედეგებით დაამთავროს შეტყავილა მიმდინარეობა. აცერთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია და რა პერიოდში არის აუცილებელი რომ ადამიანმა გაკეთოს აცრა? აცრები იყოფა ორ ძირითად ჯგუფად. ეს არის ის აცრების ნაწილი, რომელიც სავალდებულოა და ტარდება უმთავრესად ბავშვთა ასაკში და ასე ვთქვათ, სრულდება პირველად იყოს და უზრუნველყოფს გარანტიას, რომ მთელი სიცოცხლის მანძილზე ამ ადამიანს ექნება იმუნიტეტი აბა თუ იმ მდგომარეობის ან დაავადების მიმართ. და მეორე არის აი ესეთი სეზონური აცრები, როგორიცაა გრიპი მაგალითად. გრიპის ვირუსის თავისებურება არის ის, რომ ძალიან სწრაფად იცვლის სახეს ის და ყოველი სეზონისთვის ახალი ვაქცინას იმუშავებენ საუკეთესო ინსტიტუტები, აძლევს რეკომენდაციას ამ ვაქცინების კომპოზიციას, ასე ქვია ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია და მწარმოებლები ყოველი სეზონისთვის ახალ ვაქცინას უშვებენ. ყოველ სეზონზე იმის გამო, რომ შეიძლება ცოტა სახენაცვალი ვირუსი ტრიალებდეს გარემოში და საზოგადოება მიმღები აღმოჩნდეს აი ამ სახეცვლილი ვირუსისადმი, ამიტომ რეკომენდებულია, რომ მაგალითად გრიპის ვაქცინაცია ჩატარდეს ყოველწლიურად განსაკუთრებით მაღალი რისკის კატეგორიებში, ანუ იმ კატეგორიებში, რომელსაც აქვს გრიპის გართულების მაღალი რისკი. ხაუდონ ხათუნა უკვე აღნიშნეთ, რომ როგორც წესი ვირუსი ყველაზე მძიმედ ბავშვებში მიმდინარეობს. მშობლები ხშირ შემთხვევაში გადაჭარბებულ მკურნალობას მიმართავენ. აი რამდენად შეიძლება ექიმის რეკომენდაციის გარეშე ანტიბიოტიკების დანიშნა მაგალითად ბავშვებისთვის? საქართველოში ახლა მოქმედი რეგულაციების მიხედვით შეუძლებელიც კია, რომ ანტიბიოტიკი დაინიშნოს და გაიყიდოს რეცეპტის გარეშე. ყველა რეცეპტის უკან ექიმი დგას. განაცის გამოცენ და გამოიყენე ანტიბიოტიკები ფრთხილად ეს მოცადება. მეორე საკითხი არის კიდევ, რომ
ჩვენ ლაპარაკობდით გრიპის ვირუსზე და სხვა რესპირაციულ ვირუსებზე, რომელიც გრიპის მაგვარ დაავადებას ან გაცილებით დაავადებას იწვევს. Უმთავრეს შემთხვევაში ეს არის ვირუსი მართლა და ვირუსზე ანტიბიოტიკი არ მოქმედებს. Ანუ ამ მდგომარეობაში თუ დაალევინებენ ანტიბიოტიკს, ეს ვირუსის გამო გამოწეულ დაავადებას არ უშველის და კიდევ შეიძლება ამან გამოიწვიოს ანტიბიოტიკის არასწორი მიღების გამო ათასნაირი სხვადასხვა გართულება და მდგომარეობა, თუმცა ეს ძალიან ფართო მდგომარეობაა, რაც შეიძლება ანტიბიოტიკის არასწორმა გამოყენებამ გამოიწვიოს, როგორც ინდივიდის ჯანმრთელობაში, ასევე მთელი საზოგადოებისთვის შეიძლება შექმნას ამან რისკები და ეს ძალიან ისეთი მტკივნეული თემა არის მთელი მსოფლიოსთვის. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში ანტიბიოტიკის გამოყენება მოხდეს თუ არა ადამიანისთვის და კონკრეტულ მდგომარეობაში უნდა გადაწყვიტოს რა თქმა უნდა ექიმმა. ექიმი ანტიბიოტიკს ნიშნავს გრიპთან მიმართებაში მხოლოდ მაშინ, როდესაც უჩდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ გრიპი გართულდა მეორადი ბაქტერიული ინფექციით. ეს როგორც წესი არ ხდება ხოლმე დაავადების გადაწყების პირველ ან მეორე დღეს, როგორც წესი ისაზღვრება სტანდარტულად ეს, რომ თუ გრიპი დაიწყო ესეთი ტიპიური გრიპის სიმპტომატიკით, პირველი სამი დღის მერე წამოვიდა ტემპერატურა ნორმალიზებისკენ და ამის ფონზე ისევ მოხდა ტემპერატურის მატება, როგორც წესი ისაზღვრება ხოლმე, რომ დაერთო გრიპს რაიმე მეორადი ბაქტერიული ინფექცია და ამ შემთხვევაში უკვე ექიმები მიმართავენ ანტიბიოტიკის დანიშნას. ჩვეულებრივ გრიპის სიმპტომატიკის დროს, მით უმეტეს პირველი დღეებიდან, ანტიბიოტიკი არც ინიშნება, ამას არ აკეთებენ ექიმები და არც არანაირი საჭიროება ამისი არ არსებობს. როგორც გითხარით, თუ თავიდანვე გრიპი იწყება მძიმედ, ანუ ვირუსთან დაკავშირებული პირველადად მძიმე მდგომარეობა, მაშინ ინიშნება არა ანტიბიოტიკი, არამედ ანტივირუსი. ეს არის სრულიად სხვა ტიპის მედიკამენტი, რომელიც არ მოქმედებს ბაქტერიებზე, მაგრამ მოქმედებს აი ამ გრიპის ვირუსზე. და როგორც წესი, ესეც სარეცეპტო მედიკამენტია, ესეც არ იყიდება თავისუფალი გაყიდვით და საჭიროა ექიმის გადაწყვეტილება ამ ანტივირუსის დანიშნასთან დაკავშირებით. და როგორც წესი, ეს უკვე განსაზღვრული არის ან პაციენტის ინდივიდუალური მდგომარეობით და რეკომენდებულია გრიპის შემთხვევაში ანტივირუსი თავიდანვე ჩაერთოს მკურნალობაში, თუ ეს არის მაღალი რისკის კატეგორიის ავადმყოფი, ანუ ეს არის ორსული, ეს არის რაიმე მძიმე ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტი, ამ შემთხვევაში თავიდანვე, თუ არა და თუ პირველადად ვირუსულ პნევმონიაზე ან ვირუსულ რომელიმე მძიმე მიმდინარეობაზე აქვს ექიმს ეჭვი. ამ შემთხვევაში ინიშნება არა ანტიბიოტიკი, არამედ ანტივირუსი. ძალიან დიდი მადლობა, როგორც შევიტყვეთ, საგანგაშო მდგომარეობა არ გვაქვს ქვეყანაში, რაც ძალიან სასიხარულოა და იმედია, რომ ასე გაგრძელდება. განშტევებით გაუტონო ხატუნა, მადლობა მოგზაურობისთვის, მეშოვოსანი ჩვენს ერთ მაყურებელს, რომ ჩვენი სტუმარი იყო დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გადაბნებ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი კაუტონი ხატუნა სახაშვილი. ჩვენ კი ვაგრძელებთ შუა დღეს გადაცემის მესამე ნაწილი კვირისთვის და რუბრიკა თანამედროვე ავტორები მარიამ ციკლაური იქნება ჩვენი სტუმარი. გაგველოდეთ.